გოდება 51 გოდება მთავრობას. მთავრობას უფალო გვიხსენი ბოროტისაგან. რად მე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უჯილოებასა მარადღე სიცრუესას რახავს ენაი შენი მთავრობა ვითარცა მახვილი აღლესულ ყავთ თქვენ ზაკვაი შეიყვარეთ სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვათ თქვენ ღმერთმან სრულიად, აგფხურათ და გაგხადოთ თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნით თქვენი ქვეყანი ცხოველთაით, იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა კაცი მთავრობისაი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა მღვთისასა ვესავ ჩვენ წყალობასა უფლისასა მარად ჟამს გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. ამინ. გოდება მთავრობას. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა ყველა ძალოვანი მამხილებინე მამხილებინი აღვირში მამები ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები აგზნობინე ტანჯვა ამირანისა ღალატი ცოლისა ღალატი ქმრისა ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა ღვენთე მათი ძარღვები აბღავლე უფალო მტერი შენი შეგვიბრალე ღმერთო ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო რათა ასპიცა სული დაიძროს და განდიდდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლის ჭირით კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, ყველასა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა, ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა, ქვიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ღვთის სახლის ურდული დამკეტველისა, ბოქლომის დამდებელისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლის წყემსა ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ უფალო, აგვიხთინე სამართალი. ვთქვათ 10 მცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ შენდა ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე. არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანასა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქ მოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი, არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე, პატივი ესი მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო, მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე, არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა სასხვრისა მისისა, არცა ყოველი რაი იყოს მოყვასისა მისისა, არა გული გითქმიდეს. ამინ. დიდება უფალს. ეხლა გავაგრძელოთ უფლის სადიდებლები. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისა, მოხედენ ლოცვასა ჩვენსა. კი დიდქან ქვეყანისა ის შენ და ღაღად ყავ მოწყინებისა გულისა ჩვენისა. კლდესა ზედა აგვამაღლე ღმერთო, გვიძღოდე უფალო და იყავ ჩვენ და სასო, გოდო მტკისე წინაშე პირსა მტრისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფაროთ ჩვენ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთო ისმინე ლოცვაი ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღებდე ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარაჟამ წინაშე ღმრთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალოვდეთ სახელსა უფლისასა მარაჯრამს და მიქცნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენნი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიელ. 76 ფსალმუნი. ღმერთო, გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენ ზედა და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი, აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო გვაკურთხე ჩვენ. გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. ეხლა ვთქვათ 99 ფსალმუნი უფლის სადიდებელი. ამინ. ღაღადებდით უფალსა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით. შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ, რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან. შეგვქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამსხცოისა მისისანი. შევიდოდეთ ბჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა. აღუარებდით მას და აქებდით სახელსა ღვთისასა. რამე თუ ტკბილ არს უფალი და მარად ჟამს არ წყალობაი მისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. ამინ. ფსალმუნი 133. აქა აკურთხებდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელნიც დგათ სახლსა ღვთისა, ეზოთა სახლისა ღმრთისა ჩვენისათა. ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხებდით უფალსა. გვაკურთხე ღმერთო ჩვენო სიონით, გვაკურთხე უფალო, რომელმან გვქმნა ცანი და ქვეყანაი. ამინ. ალილუია. აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. აღუარებდით ღმერთსა, ღმერთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. აღუარებდით უფალსა, უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან გვქმნა საკვირველნი დიდნი, ხოლო მან რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან გვქმნა ცანი გულისხმისყოფით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან გვქმნა ნათელნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. მზე მფლობელად დღისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. თოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. სამკვიდრებლად ერისა ღვთისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენე ჩვენ უფალო, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი შენი. ალილუია. და გვიხსენი ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი შენი. ალილუია. რომელმან მოსცის საძნელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. აღუარებდით უფალსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია, ალილუია. დავასრულოთ გალობით 140 ბოლო ფსალმუნი, 150. დიდება უფალს. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა. აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისისაითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტვითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილი ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდის ღმერთსა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და მრავალ ჟამიერ ძმებო დროებით.